Rats au nișnet zevit amisi magaliti aris moțemule țarmodgenil nahaz. Acaris Europei salpep și vaccinium mirtilusis, da vaccinium vitisidias, micolizacis, clebis amsahueli surati țarmodgenili, simaglis rdastan ertat, tetri perit camusahulia vaccinium vitisidia, da მუქით ვაქცინიო მირდილუსი. მიუხედავად იმისა, რომ მიკორიზაციის ფენომენი აი სიმაღლის მატებასთან ერთად კლებულობს და ჩვენ ეს აქ ძალიან კარგად და აშკარად გვაქვს გამოხატული და განსაკუთრებით აი სადღაც 1900 2000 მეტრის შემდგომ და უფრო მეტი სიმაღლის ფარგლებში საერთოდ არც კი აღინიშნება ვესიკულარულ არბუსკულური მიკორიზა და აი ეს მუქი ტიხრული ჰიფებიანი სოკოს ასოციაციები შეიძლება შეხვდეს ძალიან მაღალ სიმაღლეებზეც კი და განსაკუთრებით ეს ითქმის კლდოვან და ნაშალ ჰაბიტატებზე და სწორედაც მაღალ სიმაღლეებზე ნივალურ სუბნივალურ სარტყლებში ალპური სარტყლის ზედა ნაწილში სწორედაც ასეთი ჰაბიტატები სჭარბობს. თუმცა ასეთი ტიპის მიკორიზა იქაც საკმაოდ იშვიათია. ერთი ძალიან ჩვენ ვიცით რომ საკვების ნაკლებობა იწვევს სერიოზულ დაზიანებას და სერიოზულ ცვლილებებს მცენარეულ ორგანიზმში. მაგრამ აი ერთი საინტერესო მომენტია კიდე რას იწვევს, რა ემართება მაღალმთის მცენარეს, როცა მისაწვდენი საკვები ნივთიერებები არის ჯარბი რაოდენობით. როდის და რა პირობებში შეიძლება ასეთი სიჭარბე ბუნებრივად მოხდეს, რამ შეიძლება ის გამოიწვიოს. ასეთი სიტუაცია მდნარი წყლის ჭარბმა ნაკადმა, თოვლის და ყინულის ნობის შედეგად წარმოქმნილმა ჭარბმა ნაკადმა შეიძლება გამოიწვიოს და ასევე ცხოველების ნაკერმა. Ну, сто დიდი ჯგუფია ცხოველების, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში. ხანმოკლე დროში საპასუხო რეაქცია, სცენარეთა საპასუხო რეაქციათა საზღვრები შეიძლება ნულიდან ზრდის მნიშვნელოვან სტიმულაციამდეც კი შეიცვალოს. და ხანგრძლივმა განოპირების შედეგებმა შეიძლება რამდენიმე ათეული წლის შემდეგაც კი იჩინოს თავი. აი ესეთი ძალიან საინტერესო შეიძლება ითქვას ამ ტიპის ცდებში კლასიკურ ცდად მონათლული ექსპერიმენტის აღწერა მინდა შემოგთავაზოთ. 1992 წელს ცნობილმა შვეიცარიელმა მეცნიერმა ოტო ჰეგმა მოინახულა და შეაფასა მაღალმთის საძოვრებზე ნიადაგის განოპირების პირველი მეცნიერული გამოცდის ადგილი, რაც 1936 წელს, ანუ საკმაოდ დიდი ხნის წინ მოხდა. ამ კლასიკური ექსპერიმენტის შედეგი, ანუ ერთმანეთს ერთი და იგივე ადგილი შედარდა, 1936 წელს დაიწყო მისი განოპირება, შემდეგ გარკვეული პერიოდით ნოპირდებოდა ეს ნიადაგი და აი 1992 წელს მოხდა იგივე ადგილის შედარება საწყის მონაცემებთან. აი ამ ექსპერიმენტის შედეგი არის ის, რომ ნიადაგში NPK-ს ანუ აზოტი, ფოსფორი, კალიუმი ამის ყოველწლიურმა რეგულარულმა დამატებამ და რეგულარულად ამატებდნენ 40 კილოგრამს ჰექტარზე ამონიუმის სულფატის სახით, მთლიანად შეცვალა მცენარეული თანასაზოგადოების სტრუქტურა და შვიდჯერ გაზარდა ბიომასა, რომელმაც მიაღწია დაახლოებით 350 გრამს მშრალ მასაზე კვადრატულ მეტრზე.
ასეთი დიდი ნამატი გამოიწვია ბალახოვანი სახეობების მხოლოდ მცირე რაოდენობის სტიმულაციამ, ხოლო ზოგი სახეობა კი საერთოდ გაქრა. Არ არის სწორი ის შეხედულება, რომ თითქოს თუკი რაიმე ცენოზის სტიმულაცია მიმდინარეობს ხელოვნური გნებავთ ბუნებრივი განოპირების სახით, იქ არსებული ყველა მცენარე აუცილებლად ამეთი, ასე ვთქვათ, იხეირებს და ბიომასალც გაიზდება და მისი მცენარეების ყველა მცენარის ზომა გაიზდება და პირიქით შეიძლება ზოგიერთი მცენარე ამ ზედმეტი აზოტის, ფოსფორის, კალიუმის დამატების შედეგად ესენი გაქრნენ კიდევაც მცენარეული თანასაზოგადოებიდან. ამიტომ ესე პირდაპირ პროპორციულად არ უნდა იქნეს გაგებული, რომ საკვების დამატება ყველა მცენარის ბიომასის სტიმულაციას იწვევს. ეს არასწორი შეხედულება იქნებოდა.